მე ვარ ერთ-ერთი მათ შორის, ვინც ამბობს, რომ ჩვენს ოპოზიციურ სპექტრს და ჩვენს საზოგადოებას სჭირდება ერთი ქარიზმატული, თუ გნებავთ ასე ვიტყვი, ერთი გამოკვეთილი და ერთი გამაერთიანებელი ლიდერი. ვაგლახთა სამწუხაროდ ასეთი ქარიზმატული, გამაერთიანებელი, გამოკვეთილი ლიდერი ჩვენ არ გვყავს. კარგი იქნებოდა თუ გვეყოლებოდა, იმიტომ რომ გვეცოდინებოდა ამორჩეველს, ეცოდინებოდა რომ ეს ლიდერი მსგავსი ოდინდელი მიხეილ სააკაშვილისა, მსგავსი ოდინდელი ბიზინა ივანიშვილისა, მსგავსი ზვიად გამსახურდიასი მაგალითად, ხო? ეს ლიდერი არის ის, ვინც მომავალი პრემიერი იქნება და ის კრებს გუნდს, ის ასახელებს მომავალ კაბინეტს. ის ამბობს, რომ ეს არის სწორი, თუნდაც არასწორი იყოს გარკვეულ საკითხებში, ის ამბობს, მისი სიტყვა არის ავტორიტეტული სიტყვა. ჩემი მოსაზრებით ამ შემთხვევაში უფრო გაგვიიოლდებოდა თუ გაგვიიოლდება გამარჯვება. ბევრი ლიდერი, რომლებიც ერთმანეთს ახლაც კი ერთმანეთს ფარულად, ირიბად სძირავენ, ხო? ეწინააღმდეგებიან, ერთმანეთის კონკურენტები არიან. კონკურენტები კი არა, მტრად არიან ლამის ერთმანეთთან მოკიდებულები, ოღონდ არ ჩანს ეს ახლა. ბევრი ლიდერი არ აჩვენებს, არ ადასტურებს, რომ ოპოზიცია ერთიანია და არ ადასტურებს იმასაც თავარია. ჩვენ გვჭირდება ბიზინა ივანიშვილის დამარცხება. ერთი ლიდერი გვჭირდება იმისთვის, რომ ბიზინა ივანიშვილი შედარებით იოლად დამარცხდეს, შედარებით სწრაფად დამარცხდეს. ამის მიუხედავად მე ვეთანხმები ერთ-ერთ პოლიტიკოს, კერძოდ ქალბატონ ჩერგოლიიშვილს, რომელიც ამბობს, ერთი ლიდერი კი არ გვინდა, მოქალაქეების სასიცოცხლო ინტერესებზე დააფუძნებული თავისუფალი საუბარი გვინდა და ამ თავისუფალ საუბარში ხალხი თავისით გაარკვევს. ერთი ლიდერი უნდა თუ 27-ზე რა მოგახსენოთ, მაგრამ რასაკვირველია, ხალხმა უნდა გამოკვეთოს. ხო, გამოძერწოს, ერთი იქნება თუ მართლა 27 არ 58 ლიდერი. მე ვეთანხმები ამ პათოსსაც. დიახ, ხელოვნურად ვერც ერთი და ვერც 27, ვერც 27 და ვერც 188 ლიდერი ვერ შეიქმნება. როგორ გაარკვიოს ხალხმა ლიდერი, როცა ოპოზიციური სპექტრი მრავალი წლის განმავლობაში ხალხს არაფერს ეკითხებოდა, ისე უნიშნავდა რომელიმე ბელადის ან ოლიგარქის მორჩილ ლიდერებს. სიმართლეა, ოღონდ ფლად ბოლომდე სიმართლე არ არის. მაგრამ ნაწილობრივ მაინც დავეთანხმოთ ამ აზრში ქალბატონ ჩერგოლიიშვილს. მოკლედ მე იმას ვაწვევი, მისკენ მიმყავს, რომ ბიზინა ივანიშვილის დამარცხება თუ გვინდა და გვინდა რასაკვირველია, არავის ეჭვი არ ეპარება ოპოზიციონერთა გულწრფელობაში, რასაკვირველია გვინდა, უმჯობესი იქნება ან უფრო იოლი იქნება თუ გამოკვეთილი ერთი ლიდერი, ისეთი როგორი ლიდერი გვეყოლება, ისეთი როგორიც იყო კომუნისტების დროს 90-ში, ზვიად გამსახურდია, მერე შევარდნაძე, რომელიც ხელოვნური ჩარევის შედეგად მოვიდა ქვეყნის სათავეში, თუმცა ნოემბრის არჩევნებში თუ არ ვცდები 3 ნოემბერს თუ 12 ნოემბერს 3 ნოემბერს გაიმარჯვა 92-ში არჩევნებში, თუმცა რასაკვირველია არაკონკურენტული იყო ის არჩევნები, არც დემოკრატიული არ იყო. მერე უკვე მიხეილ სააკაშვილი, რომელსაც ვარდების რევოლუციით დაამარცხა ხსენებული შევარდნაძე, თუმცა ის გამოკვეთილი ლიდერი იყო, თუმცა თანალიდერები გან არ ხავდა ჟვანია, ბუჯანაძე, სხვები და სხვები. მერე უკვე ბიზინა ივანიშვილი, რომელსაც ასევე ხავდა თანალიდერები ალასანია, უსუფაშვილი, სხვები და სხვები, მაგრამ გამოკვეთილი ლიდერი იყო ბიზინა ივანიშვილი და ჩვენ როგორც ჩანს, ამგვარი საზოგადოება ვართ, რომელსაც ბევრი ლიდერი კარგია განა არა, მაგრამ ბევრი ლიდერი როცა ხავდა, მაშინ გამარჯვებას ვერ მიაღწია ოპოზიციამ. აი მაგალითად ბიზინა ივანიშვილი ვიდრე გამოჩნდებოდა, მიხეილ სააკაშვილს ძრავერ უყვეს ოპოზიციონერებმა, რა არ იქნებოდა სამეული, რაღაც ექვსეული, რაღაც ალიანსი, რაღაცა ასე შემდეგ, არ შეიქმნა, მაგრამ ვერ დაამარცხეს. აი ერთი რო გამოჩნდა, გამოკვეთილი, მკვეთრი, ხო, ამის შემდეგ ოღონდ ის ფულიანიც იყო, არ გამათობთ ამასთან დაკავშირებით. ხელოვნურად ერთ ლიდერს ვერ შევქმნით. ბუნებრივად უნდა დაიბადოს ან წარმოჩინდეს, ხო, ეს ერთი ლიდერი. კარგით, ამაზე არ ვილაპარაკოთ, ახლა მე პასუხს კი არ ვცემ, მაინც და მაინც ვინმეს ვეთანხმები ერთგვარად არჩილ გამზარდიას. ნახეთ ის რას წერს. ოპოზიციაში ლიდერის ჩამოყალიბების პერსპექტივა თითქმის არ არსებობს. ასეთი სკეპტიკურად განწყობილიც არ ვიქნებოდი. მაგრამ განა იმიტომ, რომ ამდენ ხალხში ასეთი რესურსების მქონე ადამიანი თეორიულად ვერ იქნება,
არამედ იმიტომ, რომ ასეთი ადამიანის ოდნავ გამოჩენის შემთხვევაში მას პირველს ოპოზიციური ბრჭყალებში გიგანტები ჩაქოლავენ და ესეც ფაქტია და მეც თქვი მგონი ამასთან დაკავშირებით, რომ ჩაჩეხავენ, ჩაქოლავენ ეს ოპოზიცია, რომელიც თითქოს ერთიანობაზე ლაპარაკობს და ერთიანია ალიანსის პარგლებში ყოველ შემთხვევაში ერთმანეთს დღესაც კი ეჯიბრება. დღესაც კი ერთმანეთს ეჯიბრებას ძირავს. მეორე ოპოზიციური პარტია თუ ლიდერი კონკურენტად, ჩასაძირ კონკურენტად მიაჩნია. ეს ხომ ასეა. ამის მიუხედავად ჩვენ მივესალმებით ამ ალიანსს, ამ 9 პარტიის გაერთიანებას. ის ოპოზიციური დინოზავრები, ვისაც დღემდე ხელოვნურად აცოცხლებენ და მართლაც ამ 9 პარტიიდან ზოგს მაინც ხელოვნურად აცოცხლებენ. მე არა ვარ ხელოვნური სუნთქვის მომხრე, გულახდილად გეტყვით. ცალკეული ოპოზიციური პოლიტიკური პირებისა და პოლიტიკური პარტიებისა. არა ვარ მომხრე და განსაკუთრებით არა ვარ იმ პოლიტიკური პარტიებისათვის ტრიბუნების დათმობის მომხრე, რომლებიც უფრო განხეთქილებაზე არიან ორიენტირებულნი, ვიდრე ხსენებულ აუცილებელ ერთობაზე, როგორც ასეთს. ჩემი მოსაზრებით, განხეთქილებაზე ვინც არის ორიენტირებული, ისინი საკუთარი თავის წარმოჩენაზე არიან ორიენტირებულნი და მუშაობენ საკუთარი თავის წარმოჩენაზე და ნაკლებად ან გამოზდით რომ ნაკლებად მუშაობენ მთავარზე, ბიზინა ივანიშვილის დამარცხებაზე. თუმცა რომ ვკითხო, უმალ ისინი არიან პირველები პირველთა შორის, ვისაც უნდა ივანიშვილის დამარცხება, მაგრამ საქმე მან შენ მან წარმოგაჩინოს, რომ თუ ამით ხემძღვანელობთ, საქმემ ისინი ვერ წარმოაჩინა და არ წარმოაჩინა მათმა საქმემ ბიზინა ივანიშვილის დამარცხებაზე ორიენტირებულ პოლიტიკოსებად თუ საჯარო პირებად. მუდმივად საუბარი რომელიმე ოპონენტზე, მუდმივად საუბარი ამ ფართო პროცესში სხვათან ნაკლზე, ისე რომ საკუთარ თვალში ვერ აღმოაჩინო პატარა იოტისოდენა, პატარა პაწკუა ჩხირი, მე მგონი რომ არ არის სწორი. აი მადიარი მაგალითად, რომელსაც ასე ვაკებთ ყველანი, მუდმივად იყო თვით კრიტიკულიც, არა იმდენად სხვის კრიტიკული, არამედ თვით კრიტიკული. ოპოზიციის გარკვეულ ნაწილს თვით კრიტიკულობისა არაფერი ეთყობა. იმედი მაქვს, რომ გაიზრდებიან. იმედი მაქვს, რომ შეიცვლებიან. იმედი მაქვს, რომ არ ილაპარაკებენ სხვაზე და იქნებიან უფრო კრიტიკულად განწყობილი საკუთარი თავის მიმართ და სხვათა ჩაძირვაზე პირდაპირ თუ ირიბად კი არ იქნებიან ორიენტირებულნი, არამედ გამარჯვებაზე იქნებიან ორიენტირებულნი და შესაბამისად თუ ასეთი მდგომარეობა, ასეთი გარემო შეიქმნება, არ ვიცი რამდენად ამ პოლიტიკური სპექტრიდან, მაგრამ აუცილებლად ან მაღალი ალბათობით შეიქმნება, დაიბადება, ბუნებრივად დაიბადება ერთი ლიდერი, რომელსაც უნდა დავუჯეროთ ან დავემორჩილოთ არა, რომელიც გამოკვეთილი იქნება, ამასაც ხაზგასმით ვამბობ. ეს არის ვიდეო ბლოგის პირველი ნაწილი. ახლა მეორე ნაწილი რა არის, ან როგორია? ქართული ოცნება დგას პროპაგანდაზე. ტყუილს სიმართლედ უსაღებს საკუთარ ამორჩეულს. მადიარის გამარჯვების შემდეგ, ანუ ორბანის დამარცხების შემდეგ, ქართული ოცნების პროპაგანდამ რასაკვირველია პარტიის მესვეურთა კარნახით, აბა იმათ რა ტვინი აქვს თავში, ბაშკაში, რასაკვირველია პარტიის სუსის და ცალკეული ჩრდილში მყოფი პიარშიკების კარნახით დაიწყო ტყუილების, კიდევ ერთხელ დაიწყო ტყუილების ტირაჟირება. მაგალითად, იღებენ მადიარის რამე სიტყვას, რომელიმე ერთ სიტყვას, აქა-იქ მოაცილებენ პირველ სიტყვას, მეშვიდეს, მერვეს ერთ აზრს იღებენ, მერვე, მეცხრე და მე-18 სიტყვას მოაცილებენ, სხვა კონტექსტში ჩასვამენ და ამას აწვდიან საკუთარ ამორჩეულს. ჩვენთვის, ვინც წაიკითხა მადიარის, ვინც გაეცნო მადიარის სიტყვას, ეს სასაცილოა, მაგრამ
ჩვენ ხომ მხოლოდ ჩვენი გადასახედიდან არ უნდა მსჯელობდეთ ამა თუ იმ ამბავზე. ჩვენ ხანდახან მაინც უნდა დავფიქრდეთ, რომ არსებობენ ჩვენს ქვეყანაში მოქალაქეები, თბილისში მაცხოვრებლები და მით უფრო რეგიონებში მაცხოვრებლები, რომლებსაც არა აქვს დედანთან ან პირველ წყაროსთან პირველ წყაროს ინფორმაციასთან შეხების შესაძლებლობა, გაცნობის შესაძლებლობა. ამიტომ მუდმივად შესაძლებლობის ფარგლებში უნდა გავაქარწყლოთ ან დავუპირისპირდეთ ან შევეწინააღმდეგოთ ქართული ოცნების პროპაგანდის მიერ გავრცელებულ მითებს და ტყუილებს. აი ახლა მე წაგიკითხავთ რამდენიმე ტყუილს, რომელიც სამთავრობო არხებმა შემოგთავაზეს. 13 აპრილს პროსახელისუფლო ტელეკომპანიებმა, იმედმა და რუსთავი 2-მა, ასევე საინფორმაციო სააგენტოებმა და ონლაინ გამოცემებმა ნიუსხაბი, მედია ჰოლდინგი კვირა, ახლა GOGAG, Info9, Exclusive Newsy, OnGo, უსტარი და ასე შემდეგ. და Facebook ანგარიშებმა, Facebook გვერდებმა. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რუსთავი 2-სა და იმედს ჩვენ ვიცით მათ შესახებ, მათ თაობაზე, მაგრამ ეს ნიუსჰაბი კვირა, არა კვირა და Info9 და ასე შემდეგ, პრინციპში მაინც ჩვენთვის უცნობია, კი შემოგხვდება ხოლმე, მაგრამ ასე იდენტიფიცირებული, როგორც პროსახელისუფლო არხები, მედია საშუალებები, ხო არ არის. ისე იდენტიფიცირებულები, როგორც არის იმედი. რეალურად ეს ყველა ნიუსჰაბიდან დაწყებული რაღაცით დამთავრებული არის უხეშად 7,000 ლარიანი, 10,000 ლარიანი ბიუჯეტი რო აქვს თვეში, ანუ აწვდის, ასპონსორებს პარტია და სუსი და ისინი შესაბამისად მათთვის, ანუ ქართული ოცნებისთვის სასარგებლო ინფორმაციებს ავრცელებენ იმას, რაც მისდით პარტიის ცენტრალური ოფისიდან და სუსიდან აგრეთვე. მოკლედ ამ მედია საშუალებებმა და მედია საშუალებებად წოდებულებმა გაავრცელეს ინფორმაცია, რომ უნგრეთის საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებული პოლიტიკური პარტია ტისას ლიდერმა პეტერ მადიარმა განაცხადა, რომ ის პუტინთან მოლაპარაკებებს აპირებს. ეხლა მეც დავფიქრდი, კაცო, ამდენი მედია საშუალება მაწვდის ინფორმაციას ამის თაობაზე და რა თქვა განა ამ მადიარმა, მეთქი ვკითხე საკუთარ თავს. მადიარ პუტინთან მოლაპარაკებებს აპირებს, რადგან რუსეთის და უნგრეთის გეოგრაფიული მდებარეობა არ შეიცვლება და ქვეყნის ენერგეტიკული დამოკიდებულება რუსეთზე შენარჩუნდება და შესაბამისი სკრინებიც არის გავრცელებული. აი იმედმა, რუსთავი 2-მა, ნიუსჰაბმა და ასე შემდეგ. ესე იგი, უყურეთ, ეს არის მაგალითად რადიო იმედი, ეს არის TV იმედი, ეს არის რუსთავი 2, ეს არის ნიუსჰაბი, ეს არის მედია ჰოლდინგი კვირა, ეს არის მედია ჰოლდინგი კი რაღაცა ახლა, რაღაცა სააგენტო უსტარი და ასე შემდეგ. ხო გავრცელეს ეს სკრინებიც და ეს კარდებიც. სოციალურ ქსელში მადიარის ციტატა არასრული სახით ვრცელდებოდა რეალურად, ანუ სოციალურ გვერდებზე ამ მედია საშუალებების. რაც ქმნის შთაბეჭდილებას, რომ ის უნგრეთსა და რუსეთს შორის აქამდე არსებული ურთიერთობის, მათ შორის სავაჭრო პარტნიორობის უცვლელად გაგრძელების მომხრეა, ანუ მადიარი. ციტატა გადავახტეთ, ციტატა, რომელიც ქართულ მედიასა და სოციალურ ქსელში გავრცელდა პეტერ მადიარის უნგრულ საინფორმაციო პორტალთან ზავასთვის მიცემულ ინტერვიუდან არის, რომელიც 11 აპრილს, ანუ არჩევნებამდე ერთი დღით ადრე გამოქვეყნდა. ინტერვიუს ერთ-ერთ მონაკვეთში მადიარს სთხოვეს, ნახეთ, ეკითხებიან ან სთხოვენ. კომენტარი გააკეთოს უნგრეთის პრემიერ-მინისტრის, ანუ 11-შია გაკეთებული ეს კომენტარი, ეს პასუხები 11-შია გაცემული და 12-შია არჩევნები. შესაბამისად პრემიერ-მინისტრის ვიქტორ ორბანის განცხადებაზე, რომ ის, ანუ ორბანი, ნახავდა თუ როგორ მოელაპარაკებოდა რუსეთს პროუკრაინული მთავრობა და განემარტა საერთოდ თუ აპირებდა პუტინთან მოლაპარაკებაზე დაჯდომას. პასუხად მადიარმა განაცხადა, რომ მისი აზრით მსგავს განცხადებებს ორბანი სერიოზულად არც აკეთებს. მადიარის მიხედვით, მადიარის თქმით, უნგრეთში არა პროუკრაინული, არამედ პროუნგრული მთავრობა უნდათ და მას იმედი აქვს, რომ მეორე დღეს, ანუ 12 აპრილის შემდეგ ქვეყანას სწორედ ასეთი მთავრობა
ეყოლება. რუსეთის საკითხზე კი მადიარმა განაცხადა, რომ თუ საკითხი ასე დადგება, ის მზადაა რუსეთის პრეზიდენტთან მოლაპარაკებაზე დაჯდეს. ანუ მადიარი ამას ამბობს რეალურად და არა იმას, რასაც ავრცელებს ასე მაგალითად TV იმედი, რადგან ორი ქვეყნის გეოგრაფიული მდებარეობა არ შეიცვლება და რუსეთს ენერგოდამოკიდებულებას რაღაც პერიოდით, გარკვეული პერიოდით შენარჩუნდება. რადგან დივერსიფიკაცია და ეს ასეა მართლაც, დივერსიფიკაცია ენერგორესურსებისა ვერ მოხდება სწრაფად. ერთ დღეში ვერ მოხდებაო, ასე ამბობს მადიარი. მადიარმა ხაზი გაუსვა, რომ საჭიროების შემთხვევაში მოლაპარაკებებისათვის მზადაა, თუმცა ეს მეგობრობას არ ნიშნავს. აი, მეგობრობას არ თანახმავარ, რომ მოვილაპარაკო, მოლაპარაკებები გავმართო რუსეთის ლიდერთან, მაგრამ ეს არ ნიშნავს მეგობრობას. ეს უკანასკნელი წინადადება. იმედმა და დანარჩენმა ბანდიტებმა მოაცილეს და ქართული ოცნების ამომრჩეველს შეასაღეს კონტექსტიდან ამოგლეჯილი და ჩეხილი ფრაზა. ჩემი ვიდეობლოგი შეგეხიდებათ თუ არა სიმართლის გარკვევაში, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, მაგრამ აი რამდენი მნახველის ეყოლება იმის 5% თუ იქნება ქართული ოცნების ამომრჩეველი, რომელმაც თავის მხრივ დაუჯერა იმედს, მათთვის ვლაპარაკობ. მოგატყუათ იმედმა. იმედმა ანუ ქართულმა ოცნებამ, იმედმა ანუ ქართულმა ოცნებამ, ანუ რუსულმა ოცნებამ, ანუ რუსეთის სპეცსამსახურებმა, რომლებიც საქართველოში ქართულ ენაზე მაუწყებლობენ და ესენი არიან სპეცსამსახურები. ქართულ მედიასა და სოციალურ ქსელების მომხმარებელთა ნაწილი მადიარის პასუხს არასრული ფორმით ავრცელებს, რაც მას მნიშვნელოვნად უცვლის პათოსს და შინაარსს. მაგალითად, მადიარის პასუხიდან ამოღებულია სიტყვები გეოგრაფიული მდებარეობა და დარჩენილი წინადადებიდან გამოდის აზრი, რომ რუსეთი და უნგრეთი როგორც ქვეყნები არ შეიცვლება. ანუ მადიარს უთქვამს, რომ გეოგრაფიული მდებარეობა არ შეიცვლებაო ჩვენი ქვეყნის უნგრეთისა და რუსეთისა. მაგრამ ეს გეოგრაფიული მდებარეობა ამოგდებულია და გადაგდებულია ნაგვის ყუთში და უნგრეთი და რუსეთი არ შეიცვლებაო თითქოს, ეს უთქვამს უნგრეთის მომავალ ლიდერს. რატომ მომავალს, იმიტომ რომ ჯერ კიდევ უნდა დაინიშნოს. მადიარი უნგრეთის რუსეთზე ენერგოდამოკიდებულების შენარჩუნებას გარკვეული დროით პროგნოზირებს, მედიაში გავრცელებული ციტატაში ეს კი არ ჩანს, ანუ ეს გარკვეული დროით, ეს სიტყვები ამოღებულია, გადაგდებულია ნაგვის ყუთში პროპაგანდისტების, ანუ რუსების მიერ და აი ამ კონტექსტში დამახინჯებულად წარმოჩენილია თითქოს მადიარმა თქვა, რომ ესე იგი შენარჩუნდება და ენერგოდამოკიდებულება რუსეთზე. მთლიანად იყო ამოკლებული ნაწილი, რომელშიც მადიარი დივერსიფიკაციაზე საუბრობს. მადიარი საუბრობს, რომ დივერსიფიკაცია ჯერ ვერ მოხდება, მაგრამ აუცილებლად მოხდება. ეს ერთ დღეში ვერ მოხდება, მაგრამ მოხდება. რუსთავი ორმა თუ იმედმა თუ ამ ბანდიტებმა ეს ყველაფერი ამოშალეს და გადააგდეს. ასევე ამოკლებული იყო პასუხის ნაწილი, რომელშიც მადიარი აცხადებს, რომ საჭიროების შემთხვევაში მოლაპარაკება მეგობრობას არ ნიშნავს, ანუ მოლაპარაკება პუტინთან არ ნიშნავს მასთან მეგობრობას. ეხლა მე უკვე ვრცელი ციტატაა იმ მედია საშუალებაში, რომელმაც ამ ყველაფერს თავი მოუყარა და ესე ლაკონურად გვაწვდის ჩვენ. შესაბამისად, მადიარის პასუხის პათოსი და შინაარსი განსხვავებულია ქართული მედიასა და Facebook-ზე გავრცელებული ციტატებიდან. 13 აპრილს უკვე 12 აპრილი ხო 11 აპრილი ხო თქვით, 12 აპრილს ჩატარდა არჩევნები, 13 აპრილს უკვე მადიარს კიდევ ერთხელ ეკითხებიან ოღონდ პრესკონფერენციაზე. სადაც მან რუსეთის შესახებ რამდენიმე განცხადება გააკეთა. მადიარმა ხაზი გაუსვა ენერგეტიკული წყაროების დივერსიფიკაციის აუცილებლობას. ქართული პროპაგანდისტური მედია ამაზე არ გესაუბრება. მან ასევე განაცხადა, რომ უკრაინაში ომის დასრულების შემდეგ ევროპა რუსეთის წინააღმდეგ მიმართულ სანქციებს მოხსნის, რადგან ევროპა რუსეთის მეზობელია და მათ ხელს არ აძლევს ნედლეულის მაღალ ფასად შეძენა. შეგვიძლია ვიკამათოთ ამასთან დაკავშირებით, მათ შორის უნგრეთის მომავალ პრემიერ-მინისტრთან, მაგრამ რაც თქვა, ეს არის სიმართლე, ეს არის რომ ეს თქვა. ტისას ლიდერია, მომავალი პრემიერია, აღნიშნა, რომ ორბანმა პოლონეთ-უნგრეთის ურთიერთობა გაანადგურა, რადგან ის რუსულ ინტერესებს ატარებდა, ანუ ორბანი, და ის ეცდება, ანუ მადიარი ეცდება, ეს ურთიერთობა აღადგინოს. მადიარმა ასევე განაცხადა, რომ თუ ვლადიმერ პუტინი დაურეკავს და დაელაპარაკება, ის ხურმილს აიღებს, ხაზგასმით ვამბობ,
და თუ ისაუბრებენ შეძლებს მას უთხრას, ანუ მოახერხებს და ეტყვის, რომ კარგი იქნებოდა 4 წლის შემდეგ მკვლელობების შეწყვეტა და ომის დასრულება. ანუ ამას გაუბედავს, ამას შეკადრებს. ბიზნე ივანიშვილს რო დაურეკოს პუტინმა ან ირაკლი კობახიძეს, რას ეტყვის ბიზნე ივანიშვილი? ცხადია, ვერ ეტყვის, რომ ომი დაასრულეთო. ხო უნდა ბიზნე ივანიშვილს ომის დასრულება უკრაინაში. ხო თითქოს უნდა ირაკლი კობახიძეს ომის და მკვლელობების დასრულება. მან წარმოიდგინეთ, რომ ბიზნე ივანიშვილს უკავშირდება პუტინი და ბიზნე ივანიშვილი რას პასუხობს რუსეთის შლეგ ლიდერს ამ შემთხვევაში заканчивайте, прошу вас, умоляю вас, вот эти убийства, вот эту войну, ამას ეუბნება თავისი დამტრეული რუსულით. მადირი ამბობს, რომ მე ვეტყვიო, რომ კვლელობები უნდა შეწყვიტო, убийствას საერთოდ ვერ ამოთქვამს ბიზნე ივანიშვილი. აი თუ იტყვის, არა მას არ იტყვის, მაგრამ თუ იტყვის, აი 0.001% რო არსებობს, ხო? заканчивайте, закончим, хорошо, კარგი იქნებოდა თუ ომი დასრულდებოდა. ეს არის სუსუ მაქსიმუმ. მადიარი აგებედავს და ამბობს, რომ თუ დამირეკავს მე ვეთქვი, რომ კვლელობები უნდა დაასრულო. თუმცა მადიარის თქმით, სატელეფონო საუბარი პუტინთან სავარაუდოდ მოკლე იქნება, რადგან პუტინი მისი რჩევით ომს არ დაასრულებს. მადიარმა ასევე განაცხადა, რომ რუსული ენერგიის შესახებ ყველა კონტაქტს გადახედავს და საჭიროების შემთხვევაში მათ შეწყვეტს კიდეც რუსული ენერგიის თაობას. ეს ყველაფერი გიამბეთ, იმიტომ რომ ან მეორე ნაწილი, რასაც ეხება, ხო, ჩემი ვიდეო ბლოგისა პირველი ლიდერს ეხებოდა, ეხლა მეორე ნაწილი, რასაც ეხება. მეორე ნაწილი ეხება იმას, რომ სამთავრობო პროპაგანდისტური მედია, FSB-ს მედია. FSB-ს ფილიალია ქართული ოცნება, ქართული ოცნება და ქართული ოცნების სუსი, ქართული ოცნების პარტია და ქართული ოცნების სუსი, რომელიც ესე რაღაცა ზოგადი ორგანიზაციები კი არ არის, ამაში ადამიანები მუშაობენ. შესაბამისად ისინი ნეფსით თუ უნებლიეთ, ხვდებიან ამას თუ ვერ ხვდებიან, FSB-ს პოლიტიკას ატარებენ საქართველოში. მათ შორის ეგრეთ წოდებული მედია, ნიუსხაბი, არა მხოლოდ რაღაცა ინტერნეტ გვერდი, სოციალური მედიის გვერდი, ასე შემდეგ და მედიის მეინსტრიმ საშუალება, რომლებიც შეგნებულად გატყუებენ თითქოს მადიართან ჯიგარიაო. ის ზარქუა ბანდიტმა ხო თქვა, ეგეც კარგი ჯიგარიაო თუ ჯიგიტიაო, ხო? კარგი ბიჭიაო. თითქოს ისე გამოხავთ, რომ მადიარი უფრო ორბანისტი ან ორბანის გაგრძელებაა და დამოუკიდებელ პოლიტიკას არ აწარმოებს და ამათთან დაალაგებს ურთიერთობას. ვერ დაალაგებს, იმიტომ რომ მადიარი, რაც არ უნდა თქვას, უახლოეს 1 კვირის, 2 კვირის, 1 თვის განმავლობაში მაინც იმ პოლიტიკის გამაგრძელებელი თუ დამნერგავი იქნება საკუთრივ უნგრეთში, რა პოლიტიკასაც ატარებს ევროკავშირის სივრცეში ბრიუსელი. ან ბრიუსელი, ან მოდი ასე ვიტყვი, ევროკავშირის ცალკეული სახელმწიფოები. მადიარი ბრიუსელისკენ გადადგავს ნაბიჯს და არ გადადგავს ნაბიჯს, არ გადმოდგამს ნაბიჯს თბილისისაკენ. იმიტომ რომ არც ჭამოვა მეთქი გავბედავდა ვიტყვი. ასე იმიტომ რომ ამ მთავრობამ უღალატა ევროკავშირს, საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის გზას, ევროპულ ღირებულება ფასეულობებს და წავიდა ევროკავშირის წინააღმდეგ. ორბანს ეს ხიბლავდა, ორბანის მოწინააღმდეგე მადიარს ეს არ მოეწონება, კი თქვა ვაღიარებ. პრესკონფერენციაზე პროპაგანდისტური არხის ჟურნალისტმა რომ ჰკითხა, რას აპირებთო საქართველოსთან ურთიერთობა. დიპლომატიურად მან თქვა, რომ რატომაც არა მე ურთიერთობა მექნება, განა არ მექნება საქართველოს ხელისუფლებასთანო, მაგრამ როგორც კი ბრიუსელიდან ეტყვიან და ეტყვიან, რომ ეს ის მთავრობაა, რომელმაც ევროპული ღირებულებები უკუაგდო, ფეხთქვეშ გათელა, გაანადგურა, გადათელა, მადიარი დაფიქრდება სულ მინიმუმ და იტყვის, რომ მე ორბანის ნაირი ვერ ვიქნები და ამათ ყოველ მეორე ბანდიც, ანუ ქართული ოცნებისა, ვერ მივცემ ვიზას და ვერ მოვიწვევ რაღაცა კონფერენციებზე და ვერ ვისაუბრებ მათ ეკონომიკურ ვითომ მიღწევებზე, რაზეც ესე ხშირად, ასე ხშირად ამახვილებდა ყურადღებას ვიქტორ ორბანი. მოკლედ, ფიცო ორბან მოტეხილია, ანუ ფთა მოტეხილია. საქართველოს ხელისუფლებად წოდებული ბანდაც ორბან მოტეხილია, ანუ ფთა მოტეხილია. ფიცოს კისერს, ცუდად ჟღერს, მოუგრეხენ, ანუ ის ვერ წავა ბრიუსელის გადაწყვეტილებების წინააღმდეგ. მადიარიც ვერ მიდის სხვათა შორის და ამბობს, რომ აი 90 მილიარდს, რომელიც უკრაინისთვის არის განკუთვნილი, ევროკავშირის გადაწყვეტილებაა, მე არ დავბლოკავ. გადასცეს.
ის მიდის სასამართლო რეფორმაზე, ხო შეიძლება 27 მოთხოვნა წაუყენა ბრიუსელმა, მადიარს არა, უნგრეთს. გაეცნობა ყველა სასამართლოზეა იქ ლაპარაკი, მედიაზეა ლაპარაკი და ბევრ საკითხზეა ლაპარაკი. ეს ხო შეიძლება არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ერთსქესიანთა ქორწინებას ითხოვს ვითომ და ევროკავშირი ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონება, ან სქესის შეცვლას, დასქესის შეცვლას. ტყუილი ამბავია. იმედზე როგორც კი წაიკითხავთ იმას და წაიკითხავთ უთუოდ, რომ ევროკავშირი მადიარის მთავრობას თხოვს ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონებას, ან მოზარდების გადაწყვეტილების თავისუფლებას სქესის შეცვლის თაობაზე, იცოდეთ, რომ გატყუებთ FSB, ანუ ქართული ოცნება. ქართული ოცნება როგორც პარტია და ქართული ოცნება პარტია და ასევე ქართული ოცნების განშტოება დანამატი იმედი რუსთავიორი თუ რომელიმე სოცმედია და მე ეს ტროლბოტობის მთელი არმია, რომელიც ყავს ბიძინა ივანიშვილს. ტყუილი ამბავია, 27 მოთხოვნა მართლაც წაუყენა ბრიუსელმა უნგრეთს, მადიარი გაეცნობა და 27-ვეს დააკმაყოფილებს, იმიტომ რომ ინტეგრირება, მეტი ინტეგრაცია უნგრეთისა უნდა მოხდეს ევროპულ სივრცეში. ეს გარდაუვალი ამბავია და ამასობაში სად არის ეს ორბან მოტეხილი ზარქუა? ზარქუას ვინჩივის გრასატულებს დასდევს ალბათ. სად არის ორბან მოტეხილი ბიძინა ივანიშვილი? ის გაამკაცრებს და გაამკაცრებს, კი არ გახედავს უნგრეთს და კი არ დააკვირდება იქ მიმდინარე პროცესებს, არამედ აქ მოუჭერს და მოუჭერს. იმედი შეეშველება. ახლა მე გეკითხებით და უბრუნდები პირველ თემას. ვჭირდება თუ არა ლიდერი, რომელიც თავარ ლიდერი იქნება, რომელიც ხელოვნურად კი არ უნდა გამოიძერწოს, ბუნებრივად პროცესში უნდა დაიბადოს, ვჭირდება. არა 27 ან 54, არამედ 1. და ქართულმა ოპოზიციურმა სპექტრმა დაუჯეროს, ხმამაღლა თქვამია, არავინ არავის არაფერი არ უნდა დაუჯეროს, რასაკვირველია, მაგრამ ხელი არ უნდა შეუშალოს ახალი აქტორების გამოჩენას და დარწმუნებული ვარ, ბევრი ქართული ოპოზიციური სპექტრიდან ასეც მოიქცევა. ოღონდ ეს ლიდერი თავისით უნდა და საკუთარი თავი ამ ლიდერმა უნდა შექმნას, გამოძერწოს, გამოჩორკნოს და შესთავაზოს არა მხოლოდ ოპოზიციურ სპექტრს, არამედ ქართულ საზოგადოებასაც. მადიარი ასე გამოიჩორკნა, რომ იქაც იყვნენ ამბიციური პოლიტიკოსები, რომლებიც ამბობდნენ, რომ არა ზდიდებით არ გვჭირდება ჩვენ ერთი ლიდერი, რომელიც ორბანს შეერკინება, ჩვენ ბევრი უნდა ვიყოთ და ასე უნდა დავამარცხოთ. და ვერ გამოუვიდათ ამ კარგით 16 წელს არ ვიტყვი და 10 წლის, 8 წლის განმავლობაში ორბანი ამარცხებდა და ბიძინაც ამარცხებს და ორბანიც ამარცხებდა და ამარცხებდა. დანარჩენ პოლიტიკურ სპექტრს ერთიანობაზეც უნდა იყოს ორიენტირებული საზოგადოებაც და პოლიტიკური სპექტრიც და ჩუმჩუმად არც ოპონენტები, ხო, მათ შორის თანაალიანსელები, არც მედია, არც ინდივიდები, რომლებიც ვწდებით, არ ვწდებით, წინ მივდივართ, უკან ვიხევთ, ვნანობთ, არ ვნანობთ, არა აქვს მნიშვნელობა, არ უნდა ჩავძიროთ ხოლმე. აი, მცდელობას კი ზოგი არ აკლებს, რომ ჩაძიროს ოპონენტებიც და ფართო პოლიტიკურ კონტექსტში ყველა ის ინდივიდი, ვინც ამ არსებულ რეჟიმს ეწინააღმდეგება. ძირს FSB-ს დანამატი ქართული სახელისუფლო მედია. ნახვამდის.